Mogę salmę od nas metrę star, mogę gdzie ty adres i go tchs i kuja stan erta. Mogę salmę bit mego brebo. Da, dziegre, bo kaj chani arda gudu jest tam aż i da z beri i tchodyt. Sadar z diadris i go tchs, na to magali rybt. Bez, no, beur szar mokcąt, magram, beur szac mokcąt, a serom. Ragat kma unda uagrd za lept. Am tam aż i zdachu, was chobas i aiko. Swarki saparat, iram. Ezen się czaj, czy gachsos? Bola. Siera i tam aż i bolus, bicho, się na czaj, czy. ეს აკი მისი რა გვაქვს მეგობრებო აი აქ აბაცავდით ახლა რა ხდება ბიჭო აა ბევრი ზომბები არის რას მეძაბები თქვენ თავს პიცო ბიჭო ბევრი ნაცნობები შეგხვდება ახლა სერიოზულად დაგწვეტავთ წელებს შენ მოდი ხარ გოგო ნახე იმას რა უკვე ფეხებ წააჭრი ჟიბი არის რა მაგი ის ჩა ჯიგე წადი ვაფშე რა ო აბა ჰე ლეტს მი ლეტერ აგა თხოიც რო She's helping me get into the dam or obscure stuff. I'm going to go to the house. Sounds interesting. Give me a minute here on the radio channel. See what turns up. That'd be a real help, Brad. Thank you. Ping pong. Storm is hot. Oh, what a good idea. That's the way. Modded. Going to house pizza. What do you mean? I'm going to go to the house. I'm going to go to the house. მერე გასავლი რა როგორ უნდა გააკეთო ეს მომენტი ხაშინი ადგილას რომ მანქანა ჩავჯდებოდა მოხდებოდი რა ოუ და გიგი გიგი მინა ბიჭო არ დამბლჯო დააკ ბიჭო ზომბი გახდი ბიჭო წელებს დაკა კოდი კოდი ჭადი ჰობა ჰობა გადახდი გადახდი წავიდა ინცგი ინცგი მოუ გაზეთაკეთა შესთავი გადით კი ვაინტერესებს ვიდი ვარირო მიდი იქ. აკე, აკე. ბიჭო, რა საკეთე? აუ, მანქანა ირო. აუ, მანქანა ყავს, ჩემი ძმა. ნახე რა გიჟი. მამეთ მაგრა დაიღალე რო იცოდე. ამ მაგრა ვერ ჩდები. აი, მოდი რა ესე ვიძუნზოთ რა, ბება. ბიჭო, შორს არ გაგუფუჭი და ტო ის მანქანა, ჰა. აგარიტეხავს რა რო იცოდე. 300 მეტრშია. ავტობუსზე დაქო, ხაო. მიდი, აბა ჩეჯი. აუ, საკალესკა შუჩურდე. წამი. კალაზე ჩიქი. ო, თუ შეიძლება ეხლა. სასტავი. გაიძეთ, ბეჭო. გაიძეთ, გოთა. ბეჭო, ზავედი. ზავედა ჩემი. თავის დაიშვი, თავის. დავაშვით. გაიძეთ, ბეჭო. აუ, რა საწება? გადი ტიკით. ბეჭო, მოტყდით მე. ფარო ყავს, ბეჭო. დავედი ძმა. აუ, ვერ ვაგრევთ. გარიტეხ. ბიჭო, ბიჭო. კლაუ, შე. ახი, ბიჭო. აი მე რა გიჟი ვარ. შეხედე, ბიჭო. შეხედე რა. ბიპა, ბი. ბა. და კლაუ. მოვედით. იუჰუ. გადი, ბიჭო. ოლო გაჩერება. ოპა. ბიჭო, რა ამდენ რაღაცა მქონდა დრუჟბებთან რა მირუნი რა. ფუჭდება მე. აკეთო, აკეთამეთ მე არ დავარო. გადი მეთქი ხლა. ბიჭო, სულ დამიკარგე ყველაფერი რა, აი რა, აი. გადამიკარგავ ხომ მე ყველაფერს რა. წადი იქით ახლა. ბიჭო, ის მანქანა არ უნდა დამემტვრე რა. უეჭური ტიპი ხა, ნახეთ რა. ხო რა. მოდიან ძმაო, მოდიან შენთან მოდიან. გადით. საჭმელი უნდათ. შია მერე მერე საჭმელი ვარ, ბიჭო. მე რა საჭმელი. ადვერ გაივლი. გადით. მოგაზე. შენი ასვერ გავი. აი. გაიძეთ ბიჭო. ძალიან გიჟი ვარ ახლა იმ შემდგაცი მოყალი. გადაახტი ეგრევე დევაი. ოკეი, ნახე, ნახე ეგრევე ხოცავე. მოცადე. ა სწორად მივიდივარ ხო? ხო. აკვია. შეხედე, შეხედე. წავიდე, წავიდე. ოპა! სასტავი გავიძე. მაქანა, მაქანა, მაქანა. აბა ჰერა, სასტავი მაგრად რა. მერე შევხდეთ რა. აუ, მუსიკები გაიჩთა ბიჭო. ვარდადის ბიჭო. ისე ძალიან ბევრები არიან და მაგიტო. ადით. აა მეთქი. ხედა რა. გასავიღე, გასავიღე და შუვარდები ვიდრე ნაკადში. ნახე, ნახე. პროსტა რამდენი კაცი მოკლა პროსტა უყურე რა. მაგრა აჩერებენ მანქანას ის ნაგლები ის. აკეთ ხო? აა აკეთ. აა ახე რა შევჩემი ყავს ეგუში რა. ჩემი. ის შევროლეთ. ნახე თამი კაცს მანქანა ბიჭო. გასისხლიანას. მანქანა მაგარი დაკაცრეს მომენტრი. ბიჭო, რა მოწავალს? შენგიც არის მეგენი. არა, ბიჭო. მე. ხარდე ბიჭო. ბიჭო, მოდი, მალე, მალე. მანქანა, ბიჭო. დახოცე, ეგენ დახოცე, ეგენ დახოცე. გადი თიქით. მოდი, მოდი, ბიჭო. ეგარი, ეგარი, ბიჭო, რა გადავრჩი, ირო? სიცოცხლე, სიცოცხლე. რა მოხდა, ბიჭო? ა მანქანა აფეთქდა მაგიტო. იარაღი, იარაღი.
იარაღები არ აქვს იარაღები რა. ამათი იარაღებს ვერ ვიღებ. უნდა ვიპოვოთ რა. შევედით, აბა რა ხდება ჩემი. Hello? Hello? Who's in there? Oh, I'm I can't see you. Hey, there's a light in the corner. Turn it on. მამიკე, მანდ დაიპოვა რაღაცე. მაგარიბნელა, ძმა რო იცოდე, შუკიანთე. ის ფოტოს რო იღებს, საიღე? აა, ხო, ეგ რომელიც იყო? აუ, მენა ვერ მოვიფიქრე, ხვაზე ხარ. ჰელო. რა ხდება, ძმა? და გადავღვე ფოტო. Are we still talking? ეგერც. კიდე აუ ბიჭო 16 წელი დაიპოვა ვიცი. აცა ეს რა? ე. აბა. აა, ნაის. შუქები მოვიჩავკა. შუქები ჩავთით. Hey Darcy, how's it going? ამაღაც დაიხა. In a little over your head, huh? You can't. აგი არა, ბიჭო თქვა და აკეთე. You really are the same. აცა ე, ეს რა? სიცხე მოიმეტე. რუთი იყო, ხო? ხო, კი. არა, ბიჭო. Darcy is in a panic about this monster. I think they know something about it. ბალე მორჩი ხა? Yeah. You see, they're a highly funded military. დაბურს ბაზრობს შენ თავს ბიჭო. ის ეს გაგზავნის და მაგით. There's got to be something. აა, მოიცადე აი ინვენტარი. I think it's a briefing room. აა, არა ბიჭო, ეს ინვენტარი. ასაკეთე. შეინახი. რა, რა შეს ბიჭო? მოიცავი რა გამიქცა. რა შეს? და დაჭრილი სპონჯია? უუ, ტრილად ბიჭო არ გიგივარდ ეს ჩი. სიცხლე გინდაიო. მომცა ხო? როგორი მატებოდა ე? აი ღერ სიცხლე. ნეგაციას. აა, მომემატა ხო? კი. ესე, კიდე ხო? აბ ლიმონკა ბიჭო არ გადააგდო. რა საქმე დაიმალე? არა. და ნამართლელი მოგა. აუ, ჩემი, რა კაცი ხარ ირო რა. ბიჭო, ჩემი იარაღი რა იქნა? აგი მეტკიტი კიდე. კიდე მაქვს მეტკიტი. ბიჭო, დაიმალე. ეხლა აღარ დავიდე. სადარი, გასასვლელი. აა, მოიცახ რაღა. აა, ესენ დავიპოვო, რა კაცი ხარ. აგას არ გემნები დაიპოვო მეთქი. რა კაცი ხარ, ე? აა. ახლოს მიდი, ახლოს მიდი. That's not right. Okay, აბრაზე ბრაც მაორა. ხეთან იარაღიც დავინახე. 50% მეგობრებო. ეგ რა არის ბიჭო? აა, აინდე მაგას უნდა დავა. Gats მეორე. კიდე 75%-ია. ჩადე? I bet they created it like in a secret. აი მანდ რაღაცა არის ბიჭო. ვინდა მაგას? აა, აი, აი. აი ბიჭო, დოკუმენტები მე რა გამომივიდა? ჩემი კაცი ვარე. That's not right. რა გამომდა ის აკნა? მიშედე? ეგარი. ეგარი 100%. 100%-ია, ძმა. და იქ რა თქვი გაჩვენე მასტო. მომი შეტყობა ხდებოდა ეს. მაგარი გროჟა, აი იო რა. ბიჭო, ხსაღაც იარაღი დავინახე. I can show you where. ეხედე, ძმა. We'll go together. 30 წუთით გაი რაღაც. ყოველთვის გაუვარდა ე. Come on, get me out of here. გადი, გადი მე მისი. ეს უნდა აუშვა მე მგონი ე. ჰა? What? Hey, you can't leave me here. Come on, man. Come on, man. აბა. გარი თამაშია ჩემი რა. Frank! Frank! მე ყურის Frank. Frank. მოდი ჯენდან, მაგა Franklin. რაცას გაუვარდა ბო. მერე შენც გაგივარდეს მა. მოიცადე. რუკა. აი აქ. გვაქვს რუკა. აქ ამ მომივიდეთ ხო ძმა? მე მგონი შენ ინდეგრამო გახვიდე და მანდანო გადახვიდე მე. აი აქ თუ გავიდეთ რა ირო. შენიანია ბიჭო. არა ჩემი, რა ჩემიანი. არა? არა ძმა, აბა. შენდაგი. იმპა. იმპა. ოდი, მოდი, ლამაზო. მოდი სადღა, სადგეძება ძვერ ფასო და დიტარალა. ჩემი ბაჟოვი სიმღერა. საღოთ მა. მასნი. ან მაგარი ტიპი ხარ. აუ, ბიჭო, კალაშეიტო.
예. 쉐위닭이요. 아빠 쉐위드 그래도 신이 비약 타마트라. 트시나리안. 아, 스페셜스 이크네바. 라가츠 카르카나 아리스. 다음 카르카나시 라가츠 파타나 마피오즈베비. 네. 그렇죠. 파타라키 야라 그죠. 비스카 워더. 와, 신나기 또 신지모 파츠. 와. 시오츠레 야가가 역시 너무 들어있지. 그럼 프로블레마. 라이스 파이스 파이스. 가우아르. 셰 아람자다. 셰. 네 그래. 라세. 수도 비초. 사지스 가로 사자게. 에스라니. 트리아메스로 남이디오. 저람들이 같이 잡아 걷다 같이. 아이 시오츠레. 아위. 비다가. 비다가. 다가 사다. 자고즈마. 메레 마사올 마그라. 근데 그렇지. 나. 에 다우이죠. 제가 싫다고 해. 쟤네들 산미 디워트. 쟤 내게 가다. 에르티 짬이 에 아, 내가 볼까노. 에. 아자야라 즈마. 마메트 바그라. 미나 브로카 즈마 모디워. 아그라트게 가다. 에 봐, 마메트로 있지. 네, 뭐 있지. 아, 이즈 가고 있다. 비죠. 임토 아가라 코나. 시라가 무기 있다. 이거 락치. 가고 있다. 자스. 얼마나 이문에 비다 미마스. 비죠. 라스케스리야. 셰프디. 아바헤 차오가가 사울바 이메나 프로 이메나 프로월 비초 개우버네비가 어째 짜이지 돈트리 에츠 마가스 개우네비가 아르지라다 노퀘리 카르 비초 너르이 아르 모미짬로 에이 자디 바리타스 쳔미샤스타이도스 에야나 테가우치 오 바리 미치리 에이 비초 소펠시 막 라가츠 라가츠 가무사바이 짬포아 아 소바라트 메파티시 비즈마 오 아우이 데나도 위 칼리세마 아임츠 아이 아기 예르게다도 자, 사카마리아, 마, 잼도 심해. 과즈 하라. 신 이메나. 이메나. 지 아, 지 그룹은 쉬운다다 고츠라. 이카 과즈 하. 제가 마스카라 오디 마라. 이흐라 이메나. 카이본치라. 과즈 하. 마. 마카르콘치 호타. 마, 메레 마사오레라. 이메나 메리. 다음 밤에 비는 뜻이. 사이보다. 이그레 빔밤. 자, 자, 자. 다만 테흐라 이세티 폰티아라. 세리오즈라 타브리그만 하스라. 아이 고라 스피로스트라즈 하. 쉐미 저루자이도 갔다. 나히라 데조마 키라. 이메나 마가리 데조마 크라. 그죠. 빈파 빈파. 센다기 이흘라코나 가모우디 세르티. 가우아르디 비죠 가우아르디. 센다기. 쉐니 나 잔 세티로자 하라. 잔 액티브리야 이거. 비죠 마가리 액티브리 이거 라. 나 이미도 스마 호타 사하시. 콰 콘다 헬시 나히. 에스롤리코 딴딴딴딴딴 따따따따 딴다리야 네 말주나 하이스 하긴 아베 어디가 그래 벤츠 아니 말주나 하이스 말주나 하이스 그리 아케타 말주나 하라 마스터 민다 그렇고 아케나리 야게 페크 딴딴 가모리샤네 미죠 페크시오나 딱 미죠 맞다오 비 어디야 아, 의미야. 말 의미는 미코아스 타마지. 그렇죠? 아, 샨세리 아키미나 세리오즈로 티타마지. 샨세리야라. 이메나 베리 타마지 세리오즈로 마그라즈로 기. 마바이 마그라 게신이다 왜 가르가다. 그렇죠. 후이치라리. 아우. 아히 비조레비 무시카. 하타 오즈마. 세리오즈로 티페비 워탁. 누 와그젤렙 트라 메고브레부라. 알아. 마멘테 하츠노 미스 실데비트. 아케츠노 자우비트. 라츠노 가나드구루 알아. 아, 치카니다. 콜라페리 가일코와 아드길리세. 라. 마멘테 마글라운다 아흐비데 쇼. 마멘테 마글라운다 아우이트. 호. 이메나 잔 기제비 워트라. 아빠 위가스 아케타 나케트 코츠로트. 케단 위가스 아우이트. 마가리 토르무즈 이거트 마. 라폰치 이거. 아이글라 아미흐스 인테그 라폰치 이거 마한테. 하이로. 라 아이 얘기라 본치 오바한테 누가 어디 가르다 알아 펠리 와르 때 바가르테
აუ ბიჭო ეს სტამინი აღარ მაქვს ისე ვიგავიდა ბიჭო ხადავებით ბიჭო მე ნა პრო ხაჟენ მომა ბიჭო პრო კი ვარ მაგრამ აი მე პრობლემა აირო პრობლემა აი სულ გაერთნა გახვიდე კიბებზე და ახვიდე და გადახვიდე იქითკენ ხო მაგრამ აგიხსენი ცოტა აქ ბიჭო ლაბირინთებია და ახლა ყველას არ შეუძლია ეს გამოიცნოს რა მე სამით გავიდე ახლა მე 4-ს თუ გავა ერთ წამით ბიჭები ესე იგი ჩდება კითხვა იბადება კითხვა როგორ გავდივართ აქ ამას პასუხობ მე ძალიან ადვილად გავდივართ აქ და ავდივართ აქ მე რეგარ გითხარი ა და ბიჭო მან ნერვიულებ ხოლმე რა. და პრო ვარ მეთქი ბიჭო და რა გჯერა და რა ვქნა ბიჭო, რა შემიძლია გავაკეთო ირაკლი. როცა გეუბნები და არ მისმენ. დავლიოთ ბლისწვენი. აბუმავს. სალუტ სალუტ ამენდე. სურათ ზომიღე ბიჭო. ბიჭო რა, წვენი ისე მაინც დამალევინეს ფოტო არ გადამიღოთ. რა ეგეთი შხენი დალევა ვიცი? კი. თაკ თაკ. ეს გადაგიღე ფოტოს, მაგრამ რა პრობლემაა ვერეო. შენ ზიხარ ვაჭური როზე. ხო? ბიჭო ეს სვარკის აპარატნა მოიშოტო. რა გინდა ბიჭო? ძალიან ისეთი როჟაა. აჰ, ეს მინა ბელადია, ე. ბელადი კი არა. რო იცოდე, რა შენ გელოდება, ეს ნახე ურთვალებით გიყურებს. დამინახა რა. ჩაკ ჩაკ. ჩვენებური ხარ, რო იქთან უყურებს, გაიგე? გიცნობო, აქ აკრას აკეთებო. ეს წამოვიდა შენი ვალი მაქო? გაიგე? იო. ეს წამოიცნო რა მევალე და და ის მიხვდა რომ ის ისა. ის ისი იყო და იმიტომაც გაბრუნდა და იმიტომაც მიდის უყურ უყურებს. ამან ამოიღო იარა ვალი და მიბრუნე თორე ტყავს გაგაძრობო. უყურე ახლა. სერიოზულად ძალიან. ბიჭო. ის მოფას გა. რითი გაიჭიდა? რაი იყო ეს? ბიჭო ეს ძალიან ისეთი ბიჭო, ბიჭო, პული მიოტია, ე. ბიჭო, მოდით ჩემი. ხატაოთ. ბიჭო, მე ეს დაიკოქებოდა, ე. ეს ის მაგრა ვიღაც მინდაებს, ე. მინდა, ერთი მაგრა. როგორი და? ა, აგავინის ეს, აუ, შენ მაგალი, სახე უნდა გაგაძრო მაგის ეგეთი ქცევების გამო და ის ჩაუშვი. ბიჭო, არ უშვებს ეგრე. ოიც ავტომატიზე ხო? გუზდა აძიკრო პატეგრა. მოსბა შეიძლება ცოტა დავაწექი, მაგრამ არ გუშო. შენ მოსწე. ნუ ენი მეგიორგი. დაიმა ფილო. ზაუთ მა. რა იყო რის სახე გაქ? რა უჭუ. ოფშე გადმოგიხდა. შენ მაგარი ნერვიული ხარ, შენ თავს ფიცავ. გადმოგიხდა ოფშე. ეგ ის რა ბიჭო? ჩო მაგარი ნერვიული ხარ მე, გეუბნები და გაიგე ხლა რა. ოი და ბოდიშო, დაკტრუსა ვიდრე. მაგარ სიტრუსები შენ თავს ფიცავარ. წავედით. პამ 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 პამ. აა, მიხვდი რაც უნდა გავაკეთო, ბიჭო, მიხვდი, მიხვდიო. გაკტრუსა. ბიჭო, უკანო ისაა, ხო იცი ე ბალონი. ეგ უნდა აუფეთქო რა. არა, ეხა გაკტრუსა თუ ვერა ქათამევით. აა, შენ ტრუსა გოჭივით. სახე სახე ბიჭო გადაგი არა ეგრევე თუ არა პაიანი პაიანი ლამფიტა ეს ეგრე და აკინა დამწურისუნი ო ჩემი ეხლა აი ხო ნუ გადაიწო ეხლა კიდე ეხლა ისე ვარზი ლაპარაკობენ გაიგე ეგრე ეხლა აი ხლა როგორც ა სიუჟეტი მაგ ნახი გაიგე ხო აი ეს ფოტოს გადაუღებს გაიგე ის ეხლა ტვირთავს ამაში ეხლა მთელი ის არის რა ფული დაამბავრო რა თქმა უნდა ბიჭო ეს ფურსურაც ხავს იმიტომ რომ ერთი მოპარა და უნდა რომ კიდე მეორე რა. ეხლა უყურე. ეხლა ის დაინახავს, იცნობს, გაიგე, ამას. და მიხვდება რომ ის ისაა. და მიხვდება ხო, ბარშა, ის ისაა, გაიგე. და ის მიხვდება რომ ისაც ისაა. ის ისა რა არის, გაიგე. ეხლა ის მიხვდება, მე მე არა ვარო. უყურე. იმიტომ რომ ეს ხო ჩინელია, გაიგე. ეს მიხვდება რომ მე ჩინელი ვარ. და ის მიხვდება რომ მე სადაური ვარ. აბსი, რა ფერისა იყო. ეს ჩინელია, მაგრამ ის რა არის? სორგის აპარატია კრავი რა. ახლა მომენტი ახლა მართალი ხა ვერ გაიგე. ასე რომ ეხლა მიხვდება გაიგე მე უნდა ავიღო იარაღიო. გაიგე. იმ ისე წავიდა. მე მოდი ახლა მე ანუ ჩემი არას გავაზაპროკებ გაიგე. სალერკას ჩავასხმ მოგიშვი. რა იყოს გამტრუსის საშუალება. შენ ეს აიღე.
მოდი ბიჭო გადაგბუგაო. ნუ არა. ორი ხე მარა იყო. სელფია. ეხლა ის მოვაგა, იგე? ბიჭო, ეხლა პრობლემა რაშია? პრობლემა ბევრ ამეში. ბიჭო, ძალიან ბევრ ამეშია პრობლემას. ბიჭო, ძალიან ფსიქი. ბიჭო, მამე ეს მაგრად გაკრისო იცი რა. ოკეა. შენ შეიძლება რა, მოწე რა, მოწე რა. ახლა ხიმო რო გაუშვა ჩემი. ახი ამა ევასა ქონდა. ბიჭო, მოვიდა ბიჭო. ა, იგივე პონტია. დაიმალე, დაიმალე. ხო, ხო, ირა, 1-3. ახი რა მასტი ხარჩი. ჩამოვიდა, ხო? მოიწვი ძმა. მოიდა ბოჭკოჭებს. თუ არ ჩამო, არ ჩამო. ბომბებს გესწრიან გამო. ვერა რა ვერ მომოწვის. არა, ბომბებს აღარ ისვრის ბიჭო. ეს ვარ ეს ეგესვის ბომბებს ბიჭო. კიდე დავლა ვიღაცაა. კიდე და ვიღაცაა, ხო, ვიღაც მაგებს სიცოცხლეს. აბა. დიდი უსულე. აღარ არის, მაგლა არის კიდე. აი ეგრო ცოტა მოიხდიგავს იო. გაკლის კიდე ბიჭო. აი ესა. ეგარი კიდე აქ თან უნდა იყოს ერთი. არა, ეს თუ გადმოხდავს, აი ეს ის კიდე მოიხდა უკვე, იო. შე, ეგარ. ეს უკვე არის რა. მოვიდა ბიჭო, მოვიდა ჩემი. და ტროლა რა. როგორც არის რა ქვია, მოზვერ რო გამგიკიდება. ეგრე გამგიკიდა ეს და ბიჭო. ტატატა. ბიჭო, ამას უკნიდან და დავადგე. მოდი, გადი. მოდი, გახსნა ბიჭო, გახსნა ჩემი რა. შუბელი წავა, გახსნა ბიჭო, მაგარი გამტროსა. არ გაგ რა, ბიჭო. არა ხები. წაწავიდე. აი, ეს ცოცხლი დარია. ჩობას გაგი. მიდი გაგლე, გაგლე, მაგე. გადი. იდა, გარდა, გარდა, გარდა. ეგარი, ეგარი, გაუშტა უდაბნო. ჩო, გაფრი. მომეთ მაგასფრი. ვიდნე საზოგადოება გამო. ცუცულობა, მოდით. შენი ცარი ხუცები. იგი გიوار მომდან. ნახე, ნახე. ძალიან ისეთი როჟა. კენგურო მოვიდა. აი, იქ ხარ ძმა. წადე. დი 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 დი. ეგარ აკდა. სოცხეგი ის სოცხეგი, აი, აი. აი. ეგარი, ეგარი. ეგარი, ეგარი, ეგარი. საერთოდ ნაბიჯო. შენ დაგი მოვიდა. შენ კიდე მან. ბომბა გესურლა, ბომბა გესურლა, გადაიცი. ეს კიდე მე. ხოლმე რაღაცა და. ანუ ეს კიდე უნდა ჩამოვიდეს, ე? ეს კიდე უნდა ჩამოვიდეს დაბლა. მოვიდა. იდიგიო, იდიგიო მაგრად აკლებს ის ხო, მიდი. ვერ აკლდება, ახლა უკვე აღარ აკლდება, დამიბიჭო ბიჭო. და ბროკოც სი დაბლო პო. როდა მაინა. იგი დიახლე, ბაკლე, ბაკლე, ბაკლე. ბაო, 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 პა, პარა, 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 პა. სადახარ, სადახარ, ბიჭო. ოდი დაფასტა. ვაი, მე გამითო. მე ორი იყო. აა, ძენცა დარელო, ხო? მე ველოდი. აა. ახ, ეხლა კიდე კიდე გამომიყოფს სტაუს. კი, რა თქმა უნდა. აა, მომეთ მაგარი გოი. სნაიპერჩიკები არიან გიოქთხლეთ. კაკა, აზი. ბეთი ბიჭო, შემეგრელე. ბიჭო. რაღაცა. ბიჭო, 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 რები გააძრეს. ესენი დაგიჟეთ მე. ეგრე ხო მომკლავთ, ბიჭო. გუდი ხარ შეძლებას. ბიჭო, ეს ძალიან ისეთი პონტია, აქ არა? სასტავი მოვიდა, ბიჭო. ხმამე და არასწორი როჟაა ეს, რო იცოდი რა. მოდი ახლა, ბიჭო. მოდი, ჩემთან, პატარა. ცონიციო. მოდით. ბიჭო, საიდან დამატკნენ? ტო, საიდან დამატკნენ ისინი? საიდან თავზე უმის? მოდით, მოდით, მოდით. მოდით, მოდით, ლამაზე. ლეველებს გაძლევს კიო? თავზე არა ვარ. ოპა, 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 ოპა. მაგარ საფეთქებს იმ რა.
Komse auput. No. Ai. Oddit tsulleba. Ai isruce chamova Gio. Amas araqldeba ekhla, e. Gio rages. Amas ekhla araqldeba. Imas nuis isruce chamo meri da, anu. Meri da akdeba suts. Mire. Egre. Madit. Ai ai isa. Egre. დაჩაკი და ვიდმე? აი ახლა ჩამოვა, ახლა ჩამოვა, გე? სიოგო. აბა შეცხრა როგორ აკეთებ აი? აკეთება, მიდი, მიდი, მიდი. მიდი, მიდი. აი დაგიბლოკავ, სიო. აღარ აკეთებ ხო? აი ახლა, მოდი, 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 მოდი პატარა, მოდი. მოდი, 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 მოდი. ოპა, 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 ოპა. იგასავეთ, იგასავეთ, ბიჭები, იგასავეთ. თუ გომეს? დაბლოკავ. დაბლოკავ, ბიჭო. მაგას ბიჭო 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 მომაწვდინე მომაწვდინე კეთო შეწავდი Let's go let's go წავი ახლა ისინი მოვიდნენ ფრთხილად იყავ არ ჩავო ხრე გრემა და ხოც დარია გას გაკლო და ფრეში არიან თო ეს ძმო პას გაფიჭე ოპა მოკუდი თო აუ გარაჩი ეს და თავის ლიმონკები შეცხრა ე ყოველ შემთხვევაში რა და კონდეს და არ მოიმოდო ჯერე კონდეს მაგას არ აკეთებ ჯერ აუ არ აკეთებ რა ჯერ იგივე და ბიჭო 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 რა ე ბი ჩალჩი ეგრე ეგრე მიდი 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 შეთარიან კიდე ჩამოვიდა მოგას გაქცევ თავში რა გაქცევა მიდი აკეთება ნახევარზე აკეთე წავედი რაცმა რა მიდი ის უცხო მომატში მე მომიმატე მომიმატე მალე მომიმატე ოპა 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 გარი ზეთი აღარ აკეთებ შე შე რა აი ხა მოვლენ გიო ძალიან ფრთხილად გიო იმენა ის არის რა რონდებზია თუ რა არის გიო აუგე ბიჭო აუ გამითავდა აი ოპა კომ გოდი ბიჭო გამატარეთ. აი მოი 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 მოცხლე. მალე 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 მალე. საღურ საღურ. იარაღი რა. რა იქნება იარაღი ჩემ? აქ არის. ეს რა ძლიერები არიან თო? არაკვდება ბიჭო, არაკვდება თო? ჩვენს ნენელა რო ახე საიდან დამადგათ რა ვაიმე ალე შეცხრიო საყურადან ეგდე მიდი გადი ერთი მოკდა ერთი მოკდა ორი მოკდა შენი ხუთი უნდა მოკასულო ჩამოვიდა ის ჩამოვიდა სადახარ მოდი შეჩმორო შენ 90 კაც რომ მიქსია მოდი მოდი ერთი ოდი ერთი ერთი შეჩმოროში 90 კაცი რაც ეკავს მაგარი ტიპი ხო? ოპა მოდი მოდი ერთი გაგაპარტა ხო მოდი არა ერთი 4 ღია უნდა დაცვიო დაუ დაუ ის თავს დაი საღოლი მა იმენა პროხა აბე რა გასწავლე რა როგორ ნაიქცე შეიძლება თავი გაფრინდი სახლა ურე? ეპა, შეჭეგილია, მიდი. მიდი, ეგარი, ეგა, მიდი, კიდე ცოტა. აუ, აი. მერა პროხარ ძმა. მერა გვასწავლე. ეგარი. აი, 25-ე, 25-ე სერიის დასასრულე. აი, სისა, რა. Survivors.
나 사실 그 바스를 봐라. 레비셔 구브르솔 알아? 거르셔 구브르솔 알겠죠? 꼬닌자 이모이는 메르다이나 해보죠. 레이비 콘도 듣지. 아 에코 꽤시 포토 에비로 가다 보고. 응. 말해 말해 하. 따따따. 헤라 로샤 하르치. Continuar. That sounds like a man, not a monster. I'll look into it. Hey, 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 hey. Yeah, straight into the grill. Come on, dude. Let's be stopping soon. What punch you? Guy, bunker, we just check it. Why, man? Why, man? We bug a bit from him, man. Sounds like someone's attacking the convoy. Can you tell me who? I don't know. Maybe Tom's. What are you doing? Farmers. Garbo, the guy, Arbo da gre sadari tsmao. Arbo da agarushlian. Es vobshe sva bazashi gavichit ta ra? Ara ishe ish bazaa bijo. Uka mozakhma. Ta radio tsda ram. Akhvaz khari mena vajas. Leze magar kopira ets mogtsa. Men shen babas vitsava. Vito. Akhve zombe bichta. Ta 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 ta. Asastawe. How is it? Got it, bitch. Let's see a sight, Harris. Opa, opa. How we were gonna do? I hit the guy down. A problem. Opa, ah, I'm not gonna work. How much does that tell you? What hurt? That hurt. Oh, I'm not gonna touch you. Carry them again, this bitch. Carry them again, this. Carry them again, this. Carry them again. You're clear, Rachte. Back. Иро, серьёзные проблемы в стена шетковат. А мату ярис миссия, бичваге. Чем хтеби? Хоть мару серьёзные проблемы в стена шетковат. Ак вигац рагац акаканевс. Ну, чен амас ар уничневт. Иди, иди, иди. А перехитри, перехитри. А, акад ар шейлео гатмашла. Чу, бичу, бичу. Опа. А где так? Эсе. А, შემდეგი миссия гвокс сайт. Эрти цами. Укор. Колго. Машу, репитер. Ара, гара машуре 98-ის. Авади რა, თქვენ ნერვი არ ამა. აი ძით ბიჭები. ა, აი ძით მეთქი, მოგეუბნებით, გაიგეთ. Папапарапа, რა, შეხედე, შეხედე, კულო 42 კაცი. აგონია, და ბიჭო აბა. აგონია, და აგონია. Mmm, sure do love the smell of burning corpses. Анкназე, დიე. Опа. Опа. Адит, ბიჭო. აუ რა პონჩი იღლებ ბიჭო. გადი, გადი ესე. აი, პი პამ, ადი. ბიჭო, აბა, შენ მაგარი ტიპი ხარ იმენატო. ბიჭო, გამიქნეს. ოპა, ადი. აბა, მოდი აქ თუ მაგარი როჟე ხარ. ამოდი. ჩვენ ძალიან ექსტრემალი ზომბები არიანტო. ხო რა? ამოვა. აუ, სად გაისმინა. მერა ბიჭო, სათამო. ეხა შენ მიდიხარ წინ, ხო? კი, ძმა. წავედი, წავედით. ოპა. ოპა, ეგაცი, მაგრამ მან ხარაქ ჭირდება რა ძმა, რა? ყვაზე ხარ. არა, აქ, აუ, ბიჭო, კიდე უნდა იარო, ვე. ხო და მანქანა გვინდა რა. ეგეთი პუნქტია. სასტავი გაიძით. აპატიეთ, უკაცრავად, იცი რა ცოტა უხეში ვარ, მაგრამ აპატიეთ, გამატარეთ. საქმე მაქვს, მეჩქარება სამსახურში, აპატიეთ. იცი ცოტა უხეში ვარ, მაგრამ იმედია შემინდებთ. გადი. შემინდო. ოპა. არა, ოპ, არა, ოპ, ოპ. ადეგი ბიჭა. ადეგი ბიჭა.
იმენა ზონდებსაო ციგი აი იმენა შენი მოქმედ ზონდებსაო ციგი ხო არა იმენა შეყარებულები არიან ჩემსი რო კაი გიძმა აი ეს პარი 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 ეს Opa, pim, pa, pim, pa, pim, pa. Daizi, şey mi tutmuyoruz? Ça, kodu tutuyor. Ya da tatlı bir bücüm ağır. Zaten misi ya sen. Misi ispun. Vay be, o kadar var, güzel şey meşallah. Nahvandiz, çao. Kapa diyet, zega çoğet, harbinde da. Hayat ekavit. Salam isastavi. Kuar gatsukhet. Amatarit, patatiet. Ekhla mabrazebt. Avetit. Tan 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 tan. Opa. Bye. Brad, I found the container truck. Zaurzma. Ere gasal tokor gadmoxtet ra. Oa, shez gadmoxti. Oa, ibetsebi ramales tavlo pola perso. А, мохвед у. Ням, ням, ня. Бамбот техла. Вай, синхар дачрили. Гобаро, შენ ხარ დაჭრილი. Ту არ ხარ დაჭრილი, просто ისეთ პონჩი ხარ რა, შეპონჩი ხარ, ხო? მე ნერვა რამე შეგაწუხოს. დადი იქით, ბიჭო, შენ არიც, არ გასწავლის. შუაზე გაგჭირი, ბიჭო. თქვენ არ გასწავლის, რომ ორი ადამიანი როცა ლაპარაკობს, არ შეიძლება ჩაეჩარო ლაპარაკში. აი ეს თუ შეფუარა. ეგ რაღაა. აუ, ნახე, იმენა, კლასიო რა. ეკრაი, ბიჭო. აი, ე. აი, დაში. ოპა. არა, მე ეს ეს. ეს ის ახალის პონტი? ის ის მოერება ნახ. ვიძინე ბაზმა. ოუ, თუ მაძახს და. გენა ბახუზეზე იქნება ეგ რა. ბიჭო, ძალიან ისეთი. შეიძლება სიცხლეს ვარ გვაქვს ხარ არაუშავ რა ძმა. პიმპა. მე გუშავ რა მაგრამ. ახ ეგო გوار მოკლა ბიჭო. მაქსიმ მაგარ მოკლა. აუ, ჩვენი პიპია. ეგრე რა, ეხა მომენტ მაგარი გადარჩენილებიო, თქვენ რო იცოდეთ რა. აუ, მუსიკას ნუ ჩამირთოთ რა, თორე. საითკე, პირიქით. აუ, რა მაგარი ფურგუნი, არა იყოში. ნახე რა კაცი ვარ ე. ფორდისა ე, ხო იცი? არ გაგიყოლებ მა ბილეთი არ არის მა ბილეთი პონტი არა გამიყოლეო იმე ახლა ტუნინგში გაგიყოლო ეგრე სადაჩი ხო მაგარ ტუნინგში აუ ჩინ არ გამიკაცოთ რა მაგარი გამიტყდება რომ გამიკაცოთ რა იცით იგი აპატიეთ აქ უნდა მოვიდეთ ისე მალე ბიჭო არ ეგაგურეთ რა მოიცა ახლა რა მოხდება აქ ვიცი ახლა შენ დავიძაბები რა კაი გეიკო ვიცი ზმა შენ დავიძაბები ახლა ესე ისე ვიცავ რა სპინპა ეგ არის. გამარჯობათ. ისევ დავბრუნდი. მეგობრებო. ახ შეიმჩნიოთ. ჩაო. შევდივართ. აი ხედავთ. მოგესალმები, თაბარ ახშვებით, ბიჭო. იმენა. აი ისეთ პონჩი. თრილათ იყავ. ხა, ცული. მოვიდა ცული, თრილათ. ეს ცეცხლი იყავ, ვიდიო. ბიჭო, ხო რა, ეგ პონტია იყუნდა, იმენა. აუ, ზომბები ვარჯიშობენ, იქ უშხატაო. იმენა, მაგარს კაჩაო, რა ძმა. ვა, ძემი, გირით ეს ძემი. მეცა. ავიღოს ცეცხლი. ეხლა, ეხლა, ეხლა. აი. ვადე. ვადე, ბიჭო, რა დღეში ხარ შენ? სულ 20 კილოიანი გირით აქვს. შე არამზადა. წადი მუშა. რას, რას მეზე მოდი. დაგა, დაგა, დაგა. ვადე. ეხლა სკამდე. ვადე. მეგრე, აუ, ამ თუ. ეგურთია იქნება, ეგურთია. შეიძლება? ოუ, შეიძლება, ბიჭო. მე დედა. მოდი. გაგი. მოდი. მოდი. აა, ეგეა. რა დღეში ხარ? წოტარბილი. მოიცა ეს. ამ თუნაქს მოდი. არა, ეს არათო. ერთი წამ. რა იქნეს? ა, გასკდა. უ, გახეთქა ბიჭო. ეგ მაგარია, ბიჭო. ბიჭო, ვიღაცა ყვირის, ე, რაღაცა. აუ, მაგარია.
이래나 미꽈르스 스타바시다 라크나 나게 어디야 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 이제 투다르 빌리야 나 맞아 와 쉔 막가리 엑스트림 갈 칼 쉔 좀 못 봤어 진짜 아메트라가다게 이네 나무다 빠글간 추위야 비쪼 비쪼 오 쉔 이네나 원텀이 하도 아름지라 쉔 보카 보카 비쪼 개오분에 비자 안담이스한테 샤위 쭈라가 찰리체 지미 잠도자다 이자바이크 자위다 애기오라 자위 트라츠마오라 알겠지마 세트폰트 오라 아빠따라 하루제비 오이가라 우샤오라 Kijk, hè. Echt alleen met haar. Ah, dat zie je. Echt alleen met de chef die waard. Hij roma's gaat erop. Gewoon weer overtjes klauwen. Ja. Adi, dat is maar hoor. Mij geen debissies. Kort hier ook weer hoor. Bang, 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 bang. Ja, we gaan moe zo'n inga. Ik zit daar. Ah, hier. Ah. Gari te zo'n met die. Schaar me het gari boert hier. Hier, wat hoor. Hé, dan denk ik dat ze moe gari. Ja, dan denk ik. Maar dan hoop ik dat ik dat ga is. Ciao, modi. Oddi, blau. Tau brundi, sev da is, vesi adulator va mishorebt, ma patiet, va igiet. Egre, ese. Abojar, bicho. Oh, oh, modi, oh. Oddi, kici. Oddi, smagla. Matarit, kamatarit. Amagir, gaici, bicho, gaici. Ikit, goici. Es metru, oddi. Ah, randene biari. ეს უნდა გახსოვდეს. საიდანღაც მოდის ყვირილის ხმა და შედი მანდაბა. ვერ პოულობ სადარია. ბიჭო, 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 იმუნა. Help me და სათხა. დაიწი თქვი. ნამ ნამ ნა. დავლა არ იქნება. აა, ბიჭო, მეგონი ოთახი შეჭაკეთილი. ხო, არა, მე შეგრემ გონა. აიცი. აი ნემა და არის. აგე? აა, ხო, აი შედა. Sen daha hoca su. Hadi. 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 Gidiyor. Hadi. Ha da getirdi ya ise da ise. Mahırdan suyu. Ho çamurdu ya ne burada. Yani. Sen. Kon su kolonda hoca ho. Hadi ya. Hopa. Gidi. Hopa. Ay gidi gidi. Dit is wel een beetje, dit is wel een beetje. Wees je. Ik ga. Dit is wel een mom klaar. Wees je. Dit is dat je nee. Raam de niet gaat. Ra ube de roba. Ja. Kona, orme zat te trekken. Sa. Ibar. Sa, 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 ეს ტყვესი 100 119 კაცი მოკალი. აღლაა დიება მაგლარი. ხარ თქ. გასაღებნო დავითრიო თუ რა? თუნდაც ხა. შენ აქ ყოფი. კარები ხომ გააკეთე? აი აი ეს მაგ რაღაცა არის აგე. რაღაც გაიჭთ. პისტოლეტი. არა პისტოლეტია ეს. ეგრო. ისე. მიდე. გამოდიდებელი გიჭერია თუ რა. სტაკეტილია. შენ სტაკეტილია. ის ა ფულია. ეს ის ფულია. ნა, როგორ უნდა გავაღოთ? აზი არ ვარ ძმა. დანით ხომ გააღო? დაბლა ხომ რომ ჩავიდე? შენია. იგრე. ეს ეს დაკეტილია. No, not getting in. ეს დაკეტილია. აი. აა, ყველა უნდა მოკლა. აჰა. უფა! და ხუცეს უ? კი. მისია შასრულებულ. ეგოშ.
მან რო გისიმცირებს კიდე ეს უკვე სხვა მისიაა იგი რაღაცებია აბა ჰელო არის ვერ მე აქ აქ არავინ არ არის აი თქვენ ხმ ახლა უნდა ავიდე ისევე ну как там нахуй тебе могу ну амоходит а карди дай шалец оставь а hey make sure you stock up ам стандарта ერთი სიტყვა ჯიგრებო დღეს ჩვენ აქ უნდა დაგემშვიდობოთ აი ესეთ ფონზე არა იქ ეს მაგარი მასკაკა იმედია მოგეწონათ ვიდეო ჯიგრებო და ლაიქეთ და კომენტარეთ გააზიარეთ და დამწერეთ კომენტარებში მოგეწონათ თუ არა მოგეწონათ. ჩაო, ჩაო. ჩაო, ჩაო.